ბათუმის შემოვლითი გზა სტრატეგიული ევროპული საგზაო მარშრუტის ნაწილია და მას ასევე განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ბათუმის როგორც საკურორტო ქალაქის განვითარებისთვის. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ბათუმის შემოვლითი გზის გახსნის ღონისძიებაზე განაცხადა. ირაკლი კობახიძის თქმით, ეს მონაკვეთი გვერდსუვლის ბათუმს და ტრანზიტული მოძრაობისგან ქალაქს სრულად განტვირთავს. დღის ბოლოს ცნობილი გახდა, რომ ოცნების მიერ დღეს საზეიმოდ გახსნილი ბათუმის შემოვლითი გზა ჩაკეტილია. Ძლიანად ჩვენი ქვეყნისთვის ეს არის ძლიანად მაგისტრალური პროექტის ძალიან მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილი, რომელიც აკავშირებს თბილისიდან იმავალ გზას უკვე მონაკვეთს, რომელიც ამბობთ ჯამში მივა თურქეთის საზღვრამდე და რა თქმა უნდა ეს გზა ხელშეუწყობს ბათუმის განტვირთვას 53%-ით შემცირდება შესაბამისი ნაკადების მოცულობა, რაც მნიშვნელოვანი იქნება ბუნებრივია ქალაქისთვის, ქალაქის განვითარებისთვის.